ვის ეკისრება პასუხისმგებლობა მომხდარზე. 11 მარტის მოვლენები პოლიტიკოსებს შორის ურთიერთბრალდებების მიზეზი გახდა. მმართველი პარტია ძალადობრივ აქციაში ნაციონალური მოძრაობის კვალს ხედავს, ბრალდებების ადრესატი კი მომხდარს საპოლიციო უწყებაში არსებულ შიდა დაპირისპირებას უკავშირებს. როდესაც ამბობენ, რომ მათ გამოიყენეს პროპორციულად ძალა, ძალის პროპორციული გამოყენება ნიშნავს, რომ ძალა არ უნდა გადაამეტო, მაგრამ ძალის პროპორციული გამოყენება ნიშნავს, რომ სადაც საჭიროა, უნდა იმოქმედო დროულად და ძალა არ უნდა დააკლო. 5 საათის განმავლობაში სათარეშოდ მისცეს ნიღბიან დაქირავებულ პროვოკატორებს დრო, რომ ქალაქი დაერბიათ და შემდეგ ამით პოლიტიკური მოწინააღმდეგეებისაკენ გაეშვირათ ხელი. ვანდალიზმი, რომელიც არის მიუღებელი და რომელიც პოლიციის დეპარტამენტისთან მდებარე ქუჩაზე მოხდა, იქნება სათანადოდ დასჯილი და იქნება სათანადო რეაგირების ქვეშ. ვფიქრობ, რომ მთავრობამ მიიღო ძალიან ადეკვატური გადაწყვეტილებები და პოლიციამ პროპორციული ძალის გამოყენებით ძალის გადამეტების გარეშე აღკვეთა ძალადობა.